COVID-19 სახლში დარჩენის კამპანიამ ჩვენი შეხედულებები ნამდვილად ბევრ ამაზე შეცვალა და ადამიანებს მოგვიწოდა რომ ერთმანეთზე ვიზრუნოთ და დავფიქრდეთ კიდევ ბევრ საკითხზე, თუმცა რამდენიმე თვის წინ წარმოუდგენელი იყო რომ კომპანიები რომლებიც დღე-დაღამ 24 საათის განმავლობაში იმაზე ფიქრობდნენ რომ საკუთარი სერვისები მომხმარებლებისთვის მიეწოდებინათ, გთხოვდნენ რომ მათი ბრენდით არ გვესარგებლა და სახლში დარჩენილიყავით. ამას მოვესწარით და გამოჩნდა რომ Uber-ისა და Fiat Chrysler-ის რეკლამები სწორედ ამ მიმართულებით ამუშავდა, სადაც მთავარი მესი მაყურებელთან სწორედ ეს არის. არისარგებლა ჩვენი სერვისი და დარჩი სახლში. მეტი ინფორმაცია ამ კომპანიებზე ლევან თაღიაშვილმა მოაგროვა და ის გვიერდება საქმეინტელის ეთერში. ლევან, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ანუ მოესალმო ჩვენს მაყურებელს. დარწმუნებული ვარ, აქამდე ვერც კი წარმოედგენდით, რომ Uber-ი ან Fiat Chrysler-ი გთხოვდათ მათი სერვისები არ გამოგეყენებინათ, თუმცა COVID-19-მა თუ კი ვინმე ცხოვრებაში შეიტანა ცვლილება ეს ბიზნესი და მისი სტრატეგია. დიდი ხანია კომპანია დარჩი სახლში, მთელი მსოფლიოს მასშტაბით ყველა სოციალურ ქსელსა თუ ტელევიზიაში ტრიალებს, თუმცა კომპანიების მხრიდან პირდაპირ მოწოდება რომ არ გამოიყენონ მათი სერვისი რაღაც ახალია. ფიქრობ ეს სოციალური პასუხისგებლობის ნამდვილად უმაღლესი გამოვლინებაა, როდესაც პირდაპირ მოუწოდება მომხმარებელს არ გამოიყენონ შენი მომსახურება და გაუფრთხილდე საკუთარ თუ სხვის ჯანმრთელობას. ცხადია ამას დროში მარტო ნამდვილად არ ვარ. პენსილვანიის უნივერსიტეტის ერთ-ერთი პროფესორი ჯოზეფ ტუროუ, რომელიც კომპანიის კომუნიკაციების ექსპერტია, ამბობს რომ Uber-ის ამგვარი კომუნიკაცია საზოგადოებასთან ნამდვილად უნიკალურია და ისტორიას მსგავსი რამ არ ახსოვს. საზოგადოებასთან კომუნიკაციაზე თავად კომპანიის ოფიციალური წარმომადგენლებიც არ ამბობენ უარს და თუ Uber-ის ვიცე-პრეზიდენტს თომას რანეს დაუჯერებთ, მსგავსი რეკლამა ორი კვირის განმავლობაში იქნება განთავსებული სხვადასხვა სივრცეში, რათა საზოგადოებამ კარგად გაიგო სახლში დარჩენის მნიშვნელობა. მართალია, Fiat-ი ასე პირდაპირ არ მოუწოდებს ადამიანებს, რომ ახალი ავტომობილების შეძენა შეწყვიტონ, თუმცა სახლში დარჩენა მათთვისაც პრიორიტეტია და ის მომხმარებლებს სთხოვს გააჩენონ საკუთარი ავტომობილები და არავითარ შემთხვევაში არისარგებლონ გადაადგილების ამ საშუალებით. არ ვიცი, ნახეთ თუ არა Bill Murray-ის მონაწილეობით Jeep-ის რეკლამა, რომელიც ორი თვის წინ გამოჩნდა ეკრანებზე, თუმცა ახალ ვერსიაში, რომელიც თავიდან გამოუშვა კომპანიამ, მთავარი გმირი იმის ნაცვლად, რომ ჩოული რუტინა გაიმეოროს და ისამონოს საკუთარი ავტომობილი, თირჩევს სახლში დარჩენას და ჩნდება წარწერა, რომ როგორც კი მორჩება პანდემია, შეძლებთ ისამონოთ თქვენი საყვარელი მანქანით. ცხადია, ჩვენ არ გვემახსოვრებოდა, მაგრამ CNN-მა შეგოხსენა მეორე მსოფლიო ომის დროს არსებული რეკლამები, როდესაც მთავარი აქცენტი მომავალზე კეთდებოდა და ცდილობდნენ მომხმარებლებისთვის იმედი ჩაესახათ და ეთქვათ, რომ თული პერიოდი აუცილებლად დასრულდებოდა და ცხოვრებაც ჩოულ სტილს დაუბრუნდებოდა. დასკვნის სახით აუცილებლად უნდა თქვათ, რომ დღეს თუ ვინმე სანუგაშოა, ეს თავად ბიზნესები არიან, რადგან ისევ ავტომობილებს რომ არ გავცდეთ და სტატისტიკა ვნახოთ, უამრავი ავტოცენტრი დახურულია მთელი მსოფლიოს მასშტაბით ამერიკასა და ევროპაში, დიდ ბრიტანეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და გერმანიაში განახევრებულია ახალი ავტომობილების რეგისტრაცია და ეს რა მასშტაბის ზარალს მოიტანს, ჯერ სამწუხაროდ არ ვიცი.